გამარჯობა. ეს არის გადაცემა რჩევები მშობლებს. მე მზიკო ვარ. ზიკო დავაქიშვილი, ფსიქოლოგი, ბავშვთა და მოზარდთა ფსიქოთერაპევტი. რატომ? მე მიყვარს ბავშვები. ზრუნავ მათზე და მესმის მშობლებს. რატომ უნდა მენდოთ? გიზიარებთ ჩემს გამოცდილებას. ფიქრობ საინტერესო იქნება. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ ბავშვის ადრეულ განვითარებაზე. დღეს მე მოგიყვებით ბავშვის ადრეული განვითარების შესახებ. რომელას აქვს გულისხმობს ადრეული განვითარება, რა არის ადრეული განვითარების მნიშვნელობა და როგორ მივახციოთ მაქსიმალურად კარგ შედეგს. როდესაც ვსაუბრობთ ბავშვის ადრეულ განვითარებაზე, არ უნდა დაგვავიწყდეს მუცლად ყოფნის პერიოდი. სწორედ აქედან იწყება ჩანასახის განვითარებიდან იწყება ბავშვის განვითარების პროცესი. ზუსტად ეს არის მომენტი, როდესაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს იმას, თუ თქვენ რა განწყობა გაქვთ და თქვენ როგორ უვლით საკუთარ თავს. ბავშვი ებადება გენეტიკური მოცემულობით და ნელ-ნელა ნაბიჯ-ნაბიჯ სწავლობს გარემოსთან ურთიერთობას. იმისათვის რომ ბავშვმა წარმატებით ურთიერთობოს გარემოსთან, ძალიან დიდი როლი გვაქვს ჩვენ მშობლებს, თუ როგორ გავუგებთ და როგორ მოვისმენთ მათ საჭიროებებს. ეს უკვე ჩვენზეა დამოკიდებული. არ უნდა დაგვავიწყდეს ამასაკის მნიშვნელოვნება 0-დან 6 წლამდე პერიოდის, სწორედ ეს ის პერიოდია, როდესაც ძალიან დიდი და სწრაფი განვითარება ხდება თავის ტვინში. ვითარდება არა მხოლოდ კოგნიტური, არამედ ემოციური სფეროც, რომელიც პირდაპირ განსაზღვრავს ბავშვის მომავალს, მის წარმატებას, წარუმატებლობას, მისი ბედნიერების ხარისხს. დაბადების დღიდან ბავშვი სწავლობს გარემოსთან ურთიერთობას. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს გარემოს, რომელშიც ბავშვი იზრდება და ვითარდება. უმნიშვნელოვანესი ფაქტორი გარემოსი ხართ თქვენ. თქვენ ხართ ის ადამიანი, რომელიც პირველ განწყობას უქმნით ბავშვს, იმისა თუ როგორი ურთიერთობოს გარემოსთან, იყოს შიში თუ იყოს მეტი ინტერესი და мотиваცია დაამყაროს. კარგი კონტაქტი გამოიძიოს სამყარო, გამოიძიოს გარემო და იფუნქციონიროს როგორც ჯანმრთელმა ორგანიზმა. ბავშვის ტვინი დამოუკიდებლად არ ვითარდება, გონებრივი შესაძლებლობები დამოუკიდებლად არ ვითარდება, ეს ყველაფერი ვითარდება როგორც ერთი მთლიანი ორგანიზმი. ტვინის განვითარებასთან ერთად ვითარდება სხეული და ვითარდება ბავშვის ემოციური სფეროც. რაც ასევე მინდა აღვნიშნო, პირდაპირ კავშირშია თქვენთან ურთიერთობასთან, რადგან თქვენ ხართ ის შუარგოლი, რომელიც ძალიან კარგად და მნიშვნელოვნად აკავშირებს ბავშვს გარემოსთან. ასე მაგალითად, როდესაც ბავშვს წყურია ან საკვების მიღების სურვილი აქვს, მას დამოუკიდებლად ამ ქმედების განხორციელების უნარი არ აქვს. ის ანტირის ან რომელიმე რეფლექსის საშუალებით თქვენ გამცნობთ, რომ თქვენ მიეხმაროთ და უკმაყოფილოთ ის მოთხოვნილება, რომელიც მას აღეძრა. თუ ამ შემთხვევაში მისი მოთხოვნილება არ დაკმაყოფილდა, ბავშვი თავს უსაფრთხოდ ვეღარ გრძნობს. სწორედ ახლა მინდა ვისაუბრო უსაფრთხოებაზე და მის მნიშვნელოვნებაზე ბავშვის განვითარებაში. უსაფრთხოებაში არ იგულისხმება მხოლოდ ფიზიკური უსაფრთხოება, რომ ბავშვი არის გარემოში, სადაც არ არის მისთვის საფრთხის შემცველი ნივთები, სადაც არ არის ის ტემპერატურა, სადაც შეიძლება გაცივდეს ან ავად გახდეს. მხოლოდ ამას არ გულისხმობთ, როდესაც ვსაუბრობთ უსაფრთხოებაზე. ხოებაზე არამედ გულისხმობთ ემოციურ ამინს, იმ კლიმატს, რომელიც ბავშვის განვითარებისთვის არის აუცილებელი. როდესაც ბავშვს აღეძრება მოთხოვნილება და მას ექნება მოლოდინი და განწყობა, რომ მისი ეს მოთხოვნილება იქნება მოსმენილი და დაკმაყოფილებული, რადგან მას დამოუკიდებლად ჯერჯერობით ამის განხორციელება არ შეუძლია. დაცულობის და უსაფრთხოების განცდა 2 წლის შემდეგაც ბავშვს ესაჭიროება ისევე, როგორც მანამდე სჭირდებოდა. აუცილებელია გავითვალისწინოთ ბავშვის ზრდა და მოთხოვნილებების ცვლილება. 2 წლის ასაკის შემდეგ ბავშვები ცდილობენ, რომ პირველი ნაბიჯები გადადგან, გახდნენ მეტად დამოუკიდებლები. აქ ძალიან მნიშვნელოვანია გავითვალისწინოთ მათი ეს მოთხოვნილება, იმიტომ რომ სწორედ ამ დამოუკიდებლობით ისინი გრძნობენ საკუთარ თავს და იწყებენ საკუთარი თავის შესწავლას. მაგალითად, ბავშვებს ძალიან მოსწონთ ამ ასაკში გამოცადონ ყველაფერი, რისი უნარიც მათ აქვთ. აძვრენ სკამზე, გადმოხტნენ სკამიდან, შეეხონ ყველაფერს, მათთვის მისაწვდომი იყოს ყველაფერი, რისი აღებაც კი შეუძლიათ. შემდეგ გადაყარონ, შემდეგ დააკვირდნენ, თუ რა მოხდება ამის შემდეგ. ამ ყველაფერს ბავშვები შეიძლება აკეთებდნენ გაუაზრებლად, თუმცა მათი განვითარებისთვის ეს ეტაპი ძალიან მნიშვნელოვანია და გირჩევთ ამ გამოცდილების მიღების საშუალება ბავშვებს მისცეთ.
პირიქით, ხელი შეუწყეთ, რომ მათი გეგმა წარმატებით შეასრულონ. თუ ბავშვს სურვილი აქვს, რომ აცოცდეს სკამზე და შემდეგ იქიდან გადმოხდეს, თქვენ ამაში ხელი შეუწყეთ. ბავშვი ამის შემდეგ თქვენ გენდობათ და ეს ნდობა გენერალიზდება და უფრო სანდო, საინტერესო და მრავალ მხრივი გახდება სამყარო ბავშვისთვის. მნიშვნელოვანია გვახსოვდეს თამაშის როლი ბავშვის განვითარების პროცესში. დაბადების დღიდან ბავშვი ცდილობს გარემოსთან ურთიერთობას, როგორც უკვე აღნიშნეთ, თამაშის ფორმით. პირველად ის ცდილობს გაგიღიმოთ, შეეხოს ნივთებს, გამოსცადოს საკუთარი შესაძლებლობები. ნელ-ნელა უფრო და უფრო მეტს ახერხებს ბავშვი თქვენი დახმარებით. თუმცა არსებობს თამაშები, სადაც ბავშვს თქვენი დახმარება არ სჭირდება, მხოლოდ საკუთარი ინტერესის მიყოლა არის მისთვის მნიშვნელოვანი, სადაც მხოლოდ ერთი რამე გევალებათ, რომ ხელი არ შეუშალოთ და ბავშვი მიყვეს საკუთარ ინტერესს და თვითონ შეიმეცნოს გარემო მისი თვალებით. არსებობს თამაშები, რომელიც განავითარებენ სხვადასხვა მოტორულ თუ ემოციურ სფეროებს ბავშვისას. მაგალითად, არსებობს მსხვილი მოტორიკის განმავითარებელი თამაშები, როგორიც არის ხტუნვა, ცოცვა, რაც უფრო გამოცდის მათ კუნთოვან შესაძლებლობებს და ამით თან ინვითარებენ კუნთებს, ხდებიან უფრო მოქნილები, ორიენტაციას უმჯობესდებათ და რასაკვირველია თავის ტვინის თავის საქმეს აკეთებს და ვითარდება და იზრდება. არსებობს ასევე წვრილი მოტორიკის განმავითარებელი თამაშები, როგორიც არის ლეგოების აწყობა, რაც ბავშვებს ძალიან უყვართ, ფაზლების შედგენა, ასევე ხატვა, ძერწვა, ნებისმიერი საგნის გამოყენებით აქტივობის გახორცელება, სადაც მათი თითები აქტიურად იღებულობენ მონაწილეობას. ძალიან კარგი იქნება, თუ ამგვარ თამაშებში თქვენს ჩაერთვებით, იმიტომ რომ ეს არის თამაშის ტიპი, სადაც ბავშვები ხშირად აწყდებიან დაბრკოლებებს და ბრაზობენ. სწორედ მაშინ, როდესაც ბავშვი ბრაზობს, ძალიან მნიშვნელოვანია მშობლის თანადგომა, მისი მხრიდან გამხნევება და სიტყვა „არაუშავს“. მესმის, რომ არ არის მარტივი, მაგრამ შენ ამას შეძლებ. ეს სიტყვები არის ჯადოსნური და ხშირად სჭირდებათ ბავშვს მოსმენა ამისი თქვენგან. მე ვახსენე ძერწვა, ასევე ვახსენე ხატვა. მინდა აღვნიშნო, რომ ამ აქტივობების გახორცელების დროს არ ვითარდება მხოლოდ წვრილი მოტორიკა, არამედ მთლიანად ბავშვის შემეცნება ფართოვდება და ვითარდება როგორც ფანტაზიის და წარმოსახვის უნარი, რაც ძალიან მნიშვნელოვანია შემდგომ საფეხურზე გადასვლისთვის. გადასარებად უწყობს ხელს ფანტაზიის განვითარება, აზროვნებას. ასევე მინდა აღვნიშნო ურთიერთობის ფორმა თქვენსა და ბავშვს შორის ნებისმიერი აქტივობის განხორციელების დროს. ძალიან კარგი იქნება, თუ ბავშვს მიეცემა საშუალება თავისუფლად გამოხატოს საკუთარი განცდები, საკუთარი ემოციები, საკუთარი ფანტაზია, იმიტომ რომ ამის სახელდება და აზრებისა თუ ემოციების გაზიარება კიდევ უფრო აუმჯობესებს მისი ორგანიზმის ჩამოყალიბებას და ტვინის ფუნქციონირებას. ადრეული განათლების როლი ძალიან მნიშვნელოვანია ბავშვის ცხოვრებაში. ამ დროს მიღებული გამოცდილება, შეძენილი უნარები, ინტერესები ძალიან დიდ მნიშვნელობას ატარებენ და ძალიან მნიშვნელოვნად განსაზღვრავენ ბავშვის მომავალს. აქვე მინდა აღვნიშნო კითხვის როლი. ბევრ ბავშვს არ უყვარს კითხვა, თუმცა თუ თქვენ ამას საინტერესოდ და ზღაპრულად შესთავაზებთ, გადაშლით ლამაზად ილუსტრირებულ წიგნს, დაისვავთ ბავშვს გვერდზე და მოუყვებით მისთვის მნიშვნელოვან ისტორიას. შეიძლება ეს ზღაპარი საერთოდ არ ეწეროს ამ კონკრეტულ წიგნში, უბრალოდ ისტორია იყოს მისთვის საინტერესო. ის აუცილებლად მოგისმენთ და მისთვის განწყობა უკვე წიგნთან დამოკიდებულების იქნება დადებითი და შეიძლება თვითონ მოგთხოვოთ, რომ კიდევ მოუყვეთ საინტერესო ისტორია. კარგი იქნება, თუ ზღაპრები და ისტორიები, რასაც თქვენ წაუკითხავთ, იქნება მასთან ძალიან ახლოს და შეეხება მის პირად გამოცდილებას. ბავშვებს ეს ძალიან მოსწონთ. ასევე ძალიან უყვართ თქვენ ბავშვობაზე ისტორიების მოსმენა და თქვენ შეგიძლიათ თქვენივე ისტორია მოარგოთ რომელიმე წიგნის ილუსტრაციას და საკუთარი გამოცდილება გაუზიროთ ბავშვს. კიდევ ერთხელ აღვნიშნავ, ეს იქნება ის მომენტი, როდესაც ბავშვის დამოკიდებულება წიგნთან იქნება პოზიტიური და ამის შემდეგ მათი ურთიერთობა იქნება უფრო წარმატებული. დღეს ჩვენ ბევრი ვისაუბრეთ თამაშის როლზე და მის მნიშვნელობაზე ბავშვის განვითარებაში. ახლა ნინო შემოგთავაზებთ ძალიან საინტერესო პროცესს, თუ როგორ დაამზადოთ საინტერესო სათამაშოები თქვენი შვილებისთვის. გამარჯობა. დღეს დავამზადებთ თოჯინებს სხვადასხვა მასალების გამოყენებით. ამისათვის დაგჭირდება წინდები, ღილები, პლასტმასის ბოთლების სახურავები,
საქსოვი ძაფები, ასევე მაგიდის მტილო, რომლისგანაც აი ყურები მაქვს გამოჭრილი, ხის ჩხირები, ძაფი, ნემსი, კარტოფილი, ნიორი და ხის ჯოხი. ახლა შევდგათ საქმეს. Პირველი რასაც ვაკეთებთ, თუ გვინდა რომ ბავშვებმა ისიამოვნონ პროცესით, ძალიან კარგი იქნება თუ წინასწარ მოიფიქრებენ, როგორი თოჯინა იქნება ეს, რა სახელი ერქმევა, როგორი ხასიათი ექნება. ეხლა მე ვაპირებ რომ გავაკეთო ბაჭია. ესეთი ბაჭია იქნება, აქ ექნება პირი, ცხვირი დაახლოებით აქ და თვალები აი აქ ექნება. შესაბამისად უნდა დავაკერო, ნახეთ უმჯობესია თუ წინასწარ მონიშნავთ. Ай, როგორც მე მაქვს, წინასწარ მონიშნავთ აი ამ ადგილს, სადაც იქნება თვალები, ყურები და აი აქ ვაპირებ რომ გავუკეთო კბილები. ახლა მოდით დავაკეროთ ეს ღილები. ასეთი ტიპის თოჯინები ძალიან მნიშვნელოვანია ბავშვებისთვის, მათი წარმოსახვის განვითარებისთვის, ასევე შემოქმედებითი უნარების განვითარებისთვის. ამ თოჯინებს ვიყენებთ ყოველდღიურ ცხოვრებაში, შეიძლება ვთქვათ რაღაც სიტუაციებში სხვადასხვა უნარების სასწავლად გამოვიყენოთ მაგალითად, თოჯინამ შეახსენოს, როგორ უნდა დაიბანოს ხელი, ან თოჯინამ შეახსენოს, რომ ახლა ძილის დროა და ასე შემდეგ. ასევე ესეთი თოჯინები ძალიან კარგი საშუალება ისეთ ბავშვებთან, რომლებიც მორცხვები არიან. თოჯინებს ესეთი ბავშვები უფრო ადვილად ელაპარაკებიან ხოლმე და შეიძლება გამოვიყენოთ მათთან ძალიან ეფექტურად. ეს მოვაჭრეთ. ეხლა მეორე ღილიც, ოღონდ ეს უნდა გავკვანძო. ასევე ძალიან კარგი საშუალება ესეთი თოჯინები მოტორიკის განვითარებისთვის, იმიტომ რომ თოჯინას როდესაც ამოძრავებს ბავშვი, ხელს ამოძრავებს, შესაბამისად მისი წვრილი მოტორიკა ვითარდება. ასე ხა ეს მეორე თვალიც დავმაქროთ. ასე. ძალიან კარგი საშუალება სოციალური უნარების გასავითარებლად, კომუნიკაციური უნარების გასავითარებლად, იმიტომ რომ თოჯინას ახმოვანებს ბავშვი, მას ეკონტაქტება. ასევე ძალიან კარგია ოჯახური დღესასწაულების დროს გამოსაყენებლად. ეს თვალიც უკვე დავამაგრეთ. ასე. ახლა უნდა გადავიდეთ ყურებზე. ასევე ძალიან კარგია ესეთი თოჯინები მისათვის, რომ ბავშვებს ემოციების შესახებ ვასწავლოთ. მაგალითად შეიძლება დავამზადოთ ბაჭია, რომელიც არის ძალიან მხიარული, ან ბაჭია, რომელიც არის ყველაფრით უკმაყოფილო და შესაბამისი ემოცია ქონდეს ამ ბაჭიას. ასევე შეგვიძლია ესეთი პერსონაჟები გამოვიყენოთ წიგნის კითხვის დროს. გააჩნია რაზე არის წიგნი, შეგვიძლია შესაბამისი პერსონაჟები დავამზადოთ და შემდეგ უკვე გამოვიყენოთ კითხვის დროს, ანუ კითხვის პროცესი უფრო სახალისო და საინტერესო გავხატოთ ბავშვებისთვის. ახლა მეორე ყურიც დავამაგრეთ, შეგახსენებთ ეს ყურები მაგიდის ტილოსგან დავამზადეთ. ასე. აბა ნახოთ რამდენად დაემსგავს აპიას. აბა ნახოთ. ნუ რაღაცით გავს ყურებით. ეხლა მოდით კბილები დავუმაგროთ, ხო? მე წინასწარ წაუსი უკეწებო ამ კბილებს, ჩოვლებრივი ქაღალდისგან, თეთრი ქაღალდისგან გამოვჭერი. თქვენ შეგიძლიათ დაამაგროთ ნემსი და ძაფით. აი ასეთი გამოვიდა ჩვენი ბაჭია. შეიძლება გამოვიყენოთ, დილას შეიძლება გააღვიძოს ოჯახის წევრები, საღამოს შეიძლება დააძინოს, ან ისეთ რაღაცები გაახმოვანოს, რაც მნიშვნელოვანია ოჯახისთვის. მოკლედ, თქვენი ოჯახის წევრი შეიძლება გახდეს. ახლა მეორე თოჯინა დავამზადოთ, ოღონდ კარტოფილის გამოყენებით. აი დაახლოებით ესეთი თოჯინა რო გამოგვივიდეს, რომელიც ასევე შეგიძლიათ გამოიყენოთ დრამატული თამაშის დროს ბავშვებთან, ან სხვადასხვა ოჯახური დღესასწაულების დროს გაახალისოთ ეს დღესასწაულები ბავშვებთან ერთად, ხო? ძალიან მარტივად მზადდება ეს თოჯინა. ამისათვის გვჭირდება კარტოფილი. ან კარტოფილი. კარგი იქნება თუ კარტოფილს განსხვავებული ფორმა ექნება, უცნაური ფორმა. და შემდეგ ამ კარტოფილს ჩამოვაცვამთ ესე ჩხირზე, ნახეთ. მოდით ამ შემთხვევაში იყოს ძალიან ძალიან ბედნიერი მხიარული აი ესეთი კარტოფილის თოჯინა. და თვალები შეგვიძლია გავუკეთოთ უკვე. აი ასე. მეორე აქეთ. შეიძლება ცხვირისთვის გამოვიყენოთ სულაც ესე ჩოვლებრივი ჭიკარტი იყოს ცხვირი. ეხლა გავუკეთოთ თმები. თმებისთვის
ჩვენ გვჭირდება ესეთი ძაფი, საქსოვი ძაფი, რომელსაც გადავახოთ აი ესე. და ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ თვითონ თოჯინის მომზადების პროცესი იყოს სახალისო, ხო? ანუ თქვენც ისე ამოვნოთ ამ პროცესით. ბავშვმაც ისე ამოვნოს და რაღაც ისეთი სასიამოვნო მოგონება იყოს ყველასთვის. არ იყოს დამღლელი, არ დაიძაბოთ, არ ენერვიულოთ, როგორიც გამოვა იქნება საყვარელი მთელი ოჯახისთვის. და ძალიან მარტივად აი ამ კოჩო დავამაგრებთ. ისევ და ისევ ჭიკარტის საშუალებით. ამ შემთხვევაშიც ეს პერსონაჟი შეგვიძლია გამოვიყენოთ ციგნის კითხვის დროს, ხელის დაბანის წინ შეახსენოს კარტოფილის კაცუნამ, რომ ეხლა ხელის დაბანის დროა. დაემშვიდობოს ძილის წინ და ასე შემდეგ. რაღაცები ასწავლოს, შეახსენოს, ოღონდ რა თქმა უნდა არა მხოლოდ ბავშვს, არამედ ოჯახის სხვა წევრებსაც. და შეგვიძლია აი ესეთი ჯოხზე ჩამოცმული რომ არ იყოს. ასაცმელიც გავუკეთოთ, აი ესეთი ძალიან მარტივად, ჩვეულებრივი ესეთი ქსოვილი ავიღოთ და უკვე ქსოვილით დავამაგროთ. აი ასე. აი ესეთი მხიარული კარტოფილის პერსონაჟი გამოგვივიდა. ახლამდე ის. იმედი მაქვს საინტერესო იყო. ჩვენ კიდევ შევხვდებით. ნახვამდის.